Ficro, პირველ ეტაპზე ქვეყანაში სიტუაციის სტაბილიზირებისათვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ედუარდ შევარდნაძის ვიზიტს ამერიკის შეერთებულ შტატებში 1994 წლის მარტში. Am vizit izganhorțiele pe Bravo Sizenele Stanicu, dacă au și rebuli. Politica zero ala perit cuat, tava tu trinavitski, rubrita zgaprina ce ni delegație, are cu nagulis mevi transatlanticuri rei se bisatis. Arab Gonia, vin me odes pe gaprini liho, America și tu asorbos de tot hmatit. Magram ce ni trinavit sa sa ca lutum de it cozrumat, rugurs hoveltis, cargat gartis, tavia moțanazda, un ciresi, hilvadovis birovici, tasuestru trinavit islandist de dacalac, Reykjavik. Și mi s-a spus că s-ar bari și s-ar trebui conodat, America s-a napirom de misa să. Tavari politicului și zilele ki si horom, sruli s-ar trebui să-i soi izolații de nahlad gamusului sa cartelul, cerchidev, arahic me vodem, s-a plius să zagobiri vis mier, rugurți ce am o alibe boli sa vânzip, romelic democratiul sa zuga doi sa șene basa pirips. Abhazetis conflict, ma, romelic s-a cmaut tendențiul răciuc de vodă rusuri, da, amiz gamu, საერთაშორისო საინფორმაციო საშუალებების მიერაც და თავადის ფაქტი, რომ მსოფლიო სატელევიზიო ეკრანებზე სიუჟეტები საქართველოს შესახებ მხოლოდ ომსა და ტრაგიკულ სცენებს ასახავდნენ, შეუქმნა საქართველოს ისეთი მიტყოდი უიბედო ქვეყნის იმიჯი. საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები ბუნებრივია არავითარ ინტერესს არ ამჟღავნებდნენ მის მიმართ. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ რაიმე სერიოზულ დახმარებაზე, აი კერძოდ ვთქვათ მაკროეკონომიკური სტაბილიზაციის უმთავრეს ელემენტზე, Pulis gajan sa rebaza, ucneba skia si idut. La S twirti tavi se bun taxa suamda delegacii zganz omas. Washington si ceas mistanavi sa hemspus metaurma, oelani, americi sam tauru rezidencia si, Blair House si șecurime. Ai cam ugit lebit, aras dus pe naha, dar arts mașem de gmina, cum sa setim kacri, Eduard Ševardnadze. Te nastar ceasul ici gupis birbom za debuli program, dar man, practic o tara peridatul. Garda im șehodrebisa, Problemele შეიძლება და რეალური სარგებელი მოედანა ჩვენი გაუბედურებული ქვეყნისათვის. Გაუცებულები ვუყურებდით, როგორ შლიდა პროგრამიდან მსოფლიოში ესეთი ძალიან ცნობილი, პრესტიჟული ორგანიზაციების დასახელებებსა და ვიტყოდი არანაკლებ განთქმული პიროვნებების გვარებს. Და დღეს გადასახედიდან მე კარგად ბესმის მისი სულიერი მდგომარეობა. Მან იცოდა, რომ ამ ვიზიტს ჰქონდა ვებერთელა მნიშვნელობა საქართველოსათვის. Უბრალოდ ამ ვიზიტის შედეგებს. Deci, cargat este modorul. America și arapteri ce acondă, garda s-a putare autorităță. Americii prezidente, Carter s-a dat buci și eu cu Magram ovalul cabinet și pirul lui Hilov. Prezidentul este maghida ze șeu niște snobili da pa țarțarit. Es sa bolo instanția. Igita vizdroze, Harry Truman ma radgmevina. Și cargat maxul și vărnați spirul lui Minda erti piradul lui Ramgagi Bhilut. Șerte bun ștate bizda ahmare bizi mediru marcondes, ac arceam uvidut. Sau bris bolos, romelic saad zemet hans gag zelda de mere este oficialul lanci și gada izarda, Clinton ma agrez nobina sa catul lui Sahem spus metaustrum America și dahmare bizda kit hevis controlim tlianat congresis helșie. Mă movina hulep hupai la senator sau de congresmen. Vizeți chiar amia da mochi de bun. E cu ce vorbim despre pasul. Capitolul meu mi-a spus, m-am martat să am de nimeni saati gatara. Am și hodrobi și de gașcara gatara. Mi-u hedă văd cu ea nesim jamin de reputații sa. Și vorbim despre autorități cu oameni de bun de DD. Igi mihep da, sa e tașori sunt institute bisharda geras. Radgan da sa vleți sam da sa cartulus lideris. Da, arăzdu se paru e ești, mi-s gulțpel survil și aia și nebina demokratiului sa cum zică. Eduard Ševardnadze zăi mă vedrăs psopliu banki sa da sa erta șorisu sa valutu fondi schem zgoni lupă sa tșeht. Aia mi șem dec tve țari cu gasului rom, mati misia, ucăt pili și ceam uvida, hrinul i gat, da, da, sa cum e da ițra. Ata schras o tmodă tot moința de smandil zecea tare bulba mușa oba, ucăt mi-s bolos atunci ragat scarpăului, n-a copit gamoiro. Magram, n-am dul, ce mot reale bis slad, mai sunt de-mi vicini o tata sras, o tmuz de tuhutmeti. Storet mașin, ce piruelat gavigonet, si digam am hnave belisit hobi, sa ca tu și ce dare boli economicul reforme bis ta obaz. Maxus, prezident Ševardnadze de stan Șehodrisas, snobil mai economist ma, probabil să-ți uzodobem hobe polonuri reformis mamas, Balcerovici ma,
ასე უთხრა მას. თქვენ უკვე აღარაფერი გემუქრებათ. Რასაკვირველია, იმ შემთხვევაში თუ კი ეკონომიკურ პროცესში არ შეერევა პოლიტიკა. მასშტაბობაში კონდა ეს პოპულისტური გამოვლინებები, ისეთი როგორიც არის თქვა, ფულის ემისია ან რაღაც გაუმართლებელი სუბსიდიები, რაღაც დროებითი კონიუნქტურული მიზნების მისაღწევად. Და როდესაც მესმის ხოლმე, როცა პოლიტიკოსები არჩევნების წინ თავიანთ ამომრჩეველს შეპირდებიან ხოლმე, რომ მე სტრაფად და ძალიან დიდად გავზდი პენსიებსა და ხელფასებს, ყოველთვის ბალცეროვიჩი მახსენდება. იმავე წელს ჩამოვიდა მიშელ კამდესიუ, რომელმაც აგრეთვე, ესე იგი, ძალიან მაღალი შეფასება მისცა საქართველოში ჩატარებულ ეკონომიკურ რეფორმებს და უთხრა პრეზიდენტ შევარდნაძეს, რომ დღეს საქართველო უკვე მზათარი ნებისმიერ მომენტში შემოიყვანოს თავისი საკუთარი ვალუტა. ლარი ბრუნვაში 1995 წლის ოქტომბერში შემოვიდა და სკეპტიკოსების არც თუ ესე იგი ოპტიმისტური პროგნოზების მიუხედავად, ზოგი იმასაც კი ამბობდა, რომ ნოემბრის არჩევნების შემდეგ ლარი კუპონის ტრაექტორიას გაემეორებდა. ქართული ფული, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმბოლო ჩვენი დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობისა, პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე მტკიცე ვალუტად იქცა და ყოველ ჩვენგანს მოუხსნა ესეთი ფინანსური დაუცველობის შიში და მასთან დაკავშირებული ნევროზი. საერთოდ, ლარის ისტორია ერთ მნიშვნელოვან გარემოებაზე მიგვანიშნებს. იმ საკითხებში, სადაც არსებობს პოზიტიური მსოფლიო გამოცდილება, უგუნურობა ეცადო თავიდან მოიგონო ველოსიპედი. ცდებიან ისინი, ვისაც გონიათ, რომ შეუძლიათ შესთავაზონ ქვეყანას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების რეკომენდაციებისაგან დიდად განსხვავებული წარმატების ფორმულა. და მაინც, სახელმწიფოებრიობის შენების თვალსაზრისით, 1995 წლის მთავარი ნიშანსვეტი იყო საქართველოს უზენაესი კანონის, მისი კონსტიტუციის მიღება. სახელმწიფოს მეთაური იმავდროულად მაშინ იყო პარლამენტის თავმჯდომარეც და ჩვენ მისი აპარატი აქ იმელის შენობაში ვიმყოფებოდით. ჩემი კაბინეტი დაახლოებით 20 მეტრში მდებარეობდა პარლამენტის სტომათა დარბაზიდან. ამიტომ როგორც მოვიხელთებდი ხოლმე დროს, შემოვდიოდი სტომათა დარბაზში და სტომებს ვესწრებოდი. კონსტიტუციის პროექტზე მუშაობა დიდი ხნის მანძილზე მიმდინარეობდა, მაგრამ მისი საბოლოო ტექსტის მიღება მრავალ სიძნელესთან იყო დაკავშირებული. მთავარი სიძნელე იყო, რასაკვირველია, პარლამენტის პოლიტიკური სიჭრელე. აქ განსხვავებული აზრის გარდა არსებობდა დესტრუქციული დამოკიდებულებაც. ყველა სარაზლებდა ხელს კონსტიტუციის მიღება და ქვეყანაში წესრიგის დამყარება. წლის 24 აგვისტო ისტორიული დღეა. საქართველომ მიიღო კონსტიტუცია. ის რაც შეძლო ედუარდ შევარდნაძემ ბოლო ორი თვის მანძილზე გმირობის ტოლფასი, ვინც ამ სხომების მსვლელობას თვალსადევნებდა, დამიდასტურებს, რომ შევარდნაძემ მის ხელთ არსებული პოლიტიკურ და დიპლომატიურ საშუალებათა არსენალი ცხინვალედ გამოიყენა. მართლაც ტიტანური შრომა გასწია და დასახულ მიზანს მიაღწია. 1995 წლის 25 აგვისტოდან ქართულმა სახელმწიფომ საუკეთესო მსოფლიო სტანდარტების შესაბამისი უზენაესი კანონის მიხედვით დაიწყო ცხოვრება. ათასრაასოთხმოცდათხუთმეტი წლის დასაწყისისათვის გარღვევა მოხდა კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხში. საბოლოოდ ჩამოყალიბდა საერთაშორისო თანამეგობრობის აზრი იმის თაობაზე, თუ რა მოხდა სინამდვილეში აფხაზეთში. ეუთოს უმაღლესი დონის ბუდაპეშტის ფორუმის დასკვნის დოკუმენტში, რომელსაც 54 ქვეყნის ლიდერის ხელმოწერა ამშვენებს, კაფიო თითქო, რომ აფხაზმა სეპარატისტებმა მოახდინეს ქართული მოსახლეობის ეთნიკური წმენდა. შემდგომში ეუთოს ლისაბონისა და სტამბოლის ფორუმებმა კვლავ დაადასტურეს ეს შეფასება. ყოველივე ამან გადამწყვეტიზე გავლენა მოახდინა მსოფლიოს საზოგადოებრივ აზრზე და მნიშვნელოვნად გააუმჯობესა კონფლიქტის მოსაზრიგებისათვის აუცილებელი ინფორმაციული ფონი. ოთხმოცდათხუთმეტი წლის 19 ოქტომბერს გამოცხადა, რომ კასპიის ადრეული ნავთობის ტრანსპორტირება დასავლეთის მარშრუტითაც იწარმოებს და აი ამ მიზნით აშენდება ახალი მილსადენი ბაქოს სუფსა. გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ამ გადაწყვეტილებამ
რომლის მიღებაში უდიდესი როლი ეკუთვნის აზერბაიჯანის პრეზიდენტს ჰეიდარ ალიევს, ახალი განზომილება შეძინა აღმოსავლეთ-დასავლეთის სატრანსპორტო დერეფნის, ანუ განახლებული დიდი აბრეშუმის გზის კონცეფციას. Imaginează-o. Și am trecut de artiști, au primit teroristii, acti s-au cartat două săptămâni după meteorii din Aude, sora ta a strâsut mult de trucmete de gânfurcil. S-au cartat două săptămâni după evoluția de mău că de blubis trebi, așa ele budar de epicrevi naim pozitivul zreps, problemele cu care nașii moht. Artiști zâle bise ele budar dar cine în gol grilni, cu care nașii stabilizării smimart, romulse tesrigi de canoni suzenai soi bahels arătlat. Როდესაც 29 აგვისტოს შინ დავბრუნდი, დამირეკა BBC-ს ერთ-ერთი სამსახურის რედაქტორმა და მკითხა: როგორ გონიათ, ვინ ჩაიდინა დანაშაული? მაფიამ თუ იმძალებმა, რომლებსაც სურთ საქართველოში დესტაბილიზაცია იმისათვის, რომ თქვენ ტერიტორიაზე არ გაიაროს ნავთობი? თუ ორივე? ისიც მე შემთხვევით არ უწოდე საქართველოს წრეს ცხრათავიანი ჰიდრა, რადგანაც ეს არ არის რაღაც ერთი ძალა. მათ შეიძლება სხვადასხვა მოტივაცია ჰქონდეს, სხვადასხვა ზრახვები ჰქონდეს. Magram mata aertianept ის რომ ყველას ხელს აძლევს საქართველოს დესტაბილიზაცია. ზოგიერთებს იმისათვის რომ საქართველოს ვერ განიმტკიცოს თავისი დამოუკიდებლობა და იქცეს ადვილად სამართავ კვაზი სახელმწიფოდ. ზოგიერთებს კი იმისათვის რომ აი ამ არეულობაში და ამ ქაოსში მათ დაიკმაყოფილონ თავიანთი კრიმინალური ზრახვები. მათ კიდევ ერთი რამ აერთიანებს. ყველას მათ ძულთ დემოკრატია. და ამიტომაც სამიზნედ ირჩევენ სწორედ და ვფიქრობ, რომ ძალიან მართებულადაც იმ პიროვნებას, რომელიც არის საქართველოს დამოუკიდებლობისა და დემოკრატიის გარანტი. ტერორისტთა მცდელობა ყოველმხრივ ამაო და მეტიც, როგორც დღეს იტყვიან, კონტრპროდუქტიული აღმოჩნდა. მათ მიერ ჩატარებული ოპერაცია უშედეგოდ დამთავრდა. სავადყოფოში გადაღებულმა შევარდნაძის კადრებმა მსოფლიო სატელევიზიო ეკრანები მოიარა და საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღება მიაპყრო კავკასიაში და კერძოდ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. თუ კიდევ უფრო დავაკონკრეტებთ იმ მუხანათურ ბრძოლას, რომელსაც აწარმოებენ რეტროგრადული იმპერიული ძალები დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოებრივისა და მისი ლიდერის წინააღმდეგ. ძალიან უდათ აქციონ საქართველო ტერორისტულ ქვეყანად. და მაფიები გაბატონდნენ, მაფიებმა მარტონ ქვეყანად. ვერ მიიღებენ ამას. ვერ ღირსებიან. საქართველოს მართავს კანონიერი პარლამენტი, ხალხის მიერ არჩეული დეპუტატები და საქართველოს მართავს ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი. მორჩა გატავდა მაფიოზები და კრიმინალები საქართველოს ხელისუფლებაში ვერ მოვიდნენ. რაც არ უნდა გააკეთო. რა შეეხება ამ ძალების ცდელობას დაემკვიდრებინათ მსოფლიოში აზრი, თითქოს საქართველო არასტაბილური სახელმწიფოა და შესაბამისად გამოუსადეგარი დიდი საერთაშორისო პროექტების განსახორციელებლად, აქ ყველაფერი პირიქით მოხდა. მსოფლიო მაღიქვა ეს ტერორისტული აქტი, როგორც სიგნალი იმისა, რომ საქართველოს საზოგადოებამ მიაღწია მდგრადობის იმ დონეს, როცა მისი შესაძლო დესტაბილიზაციისათვის ერთადერთი გზაღა არსებობს. Სწორედ ამ რწმენის თვალსაჩინო დადასტურება იყო 19 ოქტომბრის გადაწყვეტილება საქართველოზე ადრეული კასპიის ნავთობის გამოტარების შესახებ. შეიძლება ითქვას, რომ 1995 წლის დამლევისათვის საქართველო უკვე სახელმწიფო იყო ამ ცნების ყველა არსებული დეფინიციის მიხედვით. მათ შორის მაქს ვებერისეული განსაზღვრებითაც, რომლის თანახმად სახელმწიფო ის ტერიტორიაა, რომელზეც კანონიერი ძალადობის მონოპოლია, ეკუთვნის მხოლოდ ერთ ლეგიტიმურ ძალას. Anum taunumas. Da metanhmebit albat rom imdromde pretenzia zalis set kanonier gamoqenebaze sqopsas gaachda. Sakartvelos transformatsiis pirveli nishnebi sheumchneveli ar darchenilo sopliosatvis. Uke 1995 წლის მაისში საერთაშორისო პრესის ფურცლებზე ჩდება რამდენიმე პუბლიკაცია, რომელშიც საქართველოს მიმართ პოზიტიური ნოტები გაისმის. მე იმ ადამიანთა რიცხვს ვეკუთვნი, ვინც უკვე 30 წელზე მეტია ეცნობა
მცხოვრ საგაზეთო პუბლიკაციებს. Unde gîțat rom საბჭოთა ეპოქაში ეს საკმაოდ რთული საქმე იყო და სარისკოც ნაწილობრივ. Arăstorat argami, cu mi-a răzut sarcopi, cu disidenti. Bagram, Talian mai interesat de soplu. Da, am itomat si misat pisrom, da, mi-a pacu pilă bine, e șemi, didi, ce nu mi-a pacu areoba, bagas patala riscze, o tu spui video. Mogă să rebătru mașini, o ori sami, se ti dați să se bulebă, romeli zge bulobda, cu atât americul, da, britanul, da, moțel, si se te strugurița, cu atât jurnalii, Time, Newsweek, economisti. Martalia, se ghi, e sucă, cenzori smir, Macratel, tamovlili, gamuțemebi, da, mesaj, cu toate țările, bisabci, ca și ce s-a făcut, Moscou și Icerebot. Magram, mai în țară, cu ce tu ești din interes, dar mod gândez, gamuțemebi, un mic tratru, aset, tata se bune, și cu autis, boi, zebru, vodă, holmera, etili, adamiani, cei de vașemi, opili, studenti, romelic, erti ori drit, matchoveb, da, holmera, am jurnalist. Mi-ara martu, kithulob dimat, ara meti segi, gansak utrebulat, saintereso, cerileps, vicer de hulme, se schel rveulepsi. Aia masinat, ne dava toalieres, rveulebi. Dar muștaro, mega da cerilima, huta sorbuc da atse, meti, aseti saintereso, statia. Se iaman sa șoleba momcarum, si cargat gaucino bodi ushur presas, da. Ce bec la ragața azri, mi stau o bază tu, Romelia, cu el azi, upro, sarț, monoț, haroevi. Mi-a tamaba ce bizi de ept cu adresrom, am gamut sebe, șori, sa-i gansa cu trebuit, pe de loba și mag, inglisul renovani gamut sebe, bizi. Cu el azi, sarț, monoț, informația, si zile valbat, britanuli, cu el cu reuli, jurnali, economisti. Da, amitomas, mi-e, e sa cartuelus, cu ad imidžis evoluția, gansa cu trebuit, va devenevdi, tvals, im publicație, romelebi ci bechdeboda jurnal economici. Da, 1995 maișii, economistma, gamuakveqna tserili, romelsats ukve erkva da bolos gamuchda imedi. Atas hras 1995 noiembrie chatarebuli saprezidentu da saparlamentu archenobis khelobam da shedegebma esibedis naperskali mnishnolovat gaaguyos. Soplius ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების დამკვირვებელია. Მათ შორის ჯგუფებმა ევროსაბჭოდან და ეუთოდან საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს მაღალი შეფასება მისცეს. უწოდეს რა, თავისუფალი და სამართლიანი. აღსანიშნავია ისიც, რომ ყველა არჩევნები, რომლებიც მას შემდეგ ჩატარდა ჩვენს ქვეყანაში, ასევე შეფასდა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. Ისე რომ გადამწყვეტი 1995 წლის ბოლოსათვის საქართველოს უკვე ყავდა პრეზიდენტი და ახალი პარლამენტი. Რომელშიც უმრავლესობას შევარდნაძის პარტია მოქალაქეთა კავშირი შეადგენდა. დასავლეთს არც ის ფაქტი დარჩა შეუმჩნეველი, რომ გამოხატარა თავისუფალი ნება, ქართველმა ხალხმა პარლამენტს მიღმა დატოვა როგორც მემარცხენე, ისე მემარჯვენე რადიკალები. Თუმცა სამართლიანობა მოითხოვს ითქოს, რომ მაშინ შემოღებულ 5%-იან ბარიერს ზოგიერთი კონსტრუქციული ძალაც შეეწირა. ამგვარი არჩევანი ერთის მხრივ ელექტორატის სიმწიფის ნიშანია, მეორის მხრივ კი ინდიკატორია მისი ორიენტაციის. Ანუ ამგვარი არჩევანი იმაზე მიანიშნებს, რომ ამორჩეველთა დიდი უმრავლესობა მომხრია მდგრადი გონივრული პოლიტიკური კურსისა და არასასურველად მიიჩნევს მკვეთრ ზიგზაგებსა და უკიდურესი აზრების არსებობას მომქმედ პოლიტიკურ ინსტიტუტებში. პრეზიდენტისა და ახალი პარლამენტის კონსტრუქციულმა თანამშრომლობამ შემდგომში ბევრი სიკეთება უტარა ქვეყანას. Სწორედ ამ ორი განშტოების შესაძლებლობის დაგვარად ჰარმონიულმა ურთიერთქმედებამ შეავსო ის ვებერთელა სამართლებრივი ვაკუუმი, რომელიც აფერხებდა საქართველოს განვითარებას. Რაც უფრო განვითარებულია სახელმწიფო, მით უფრო ფართოა მისი სამართლებრივი ინფრასტრუქტურა, ანუ მით უფრო მეტ ცხოვრების სფეროს არეგულირებს კანონი. ამასთან დაკავშირებით ყოველთვის მახსენდება ერთი ეპიზოდი. Როდესაც 1980 წლის იანვარში რუსთაველის თეატრი საგასტროლოდ მიემგზავრებოდა ლონდონში, და თან მიყავდა ორი ბიჭუნა. ესენი იყვნენ ახალგაზრდა, უბრალოდ პატარა პრინცების როლების შემსრულებლები შექსპირის რიჩარდ მესამეში. Მე მაშინ თანამშრომლობდი რუსთაველის თეატრთან და მახსოვს, რომ მომიტანეს ისი ორი დიდი ფოლიანტი და მთხოვეს, რომ გარკვეულიყავი ტექსტში თუ რა ეწერა აი ამ წიგნებში. აღმოჩნდა, რომ ეს იყო ბრიტანული კანონი იმ შემთხვევებისათვის, როდესაც ბავშვი წყდება სასწავლო პროცესს. აი ამ კანონში იყო დეტალურად აღწერილი, თუ ვინ რა როლი უნდა შეასრულოს, ვინ უნდა იყოს მასწავლებელი, ვინ უნდა იყოს ძიძა და ვის
როგორი პასუხისმგებლობა ეკისრება ამასთან დაკავშირებით. Ალბათ მოვადრო, როდესაც ჩვენი ცხოვრების ყველა ასპექტი აი ასევე იქნება რეგულირებული კანონით. Და ამაზე, სხვათაშორის ამ პროცესზე უკვე მიანიშნებს თუნდაც ის გარემოება, რომ აი წინა მოწვევის პარლამენტმა აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობის შედეგად 700-მდე კანონი მიიღო. Ესე იგი, ბევრი ამ კანონთაგანი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, მაგრამ მე მაინც მიმნიშნია, რომ აი დემოკრატიის საფუძვლების შექმნის თვალსაზრისით და საბაზრო ეკონომიკის, ესე იგი, განვითარებისათვის, რასაკვირველია, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კანონი ის იყო, რომელიც მაშინ ახლად არჩეულმა პარლამენტმა მიიღო 1996 წლის მარტში. ეს გახლავთ კანონი სასოფლო სამეურნეო მიწებზე საკუთრების შესახებ. არაფერი ზიდავს და აღელვებს ადამიანებს ისე, როგორც მიწაზე საკუთრების უფლება. ამიტომაცაა, რომ ამგვარი კანონის მიღება უდიდეს პოლიტიკურ სირთულებთანაა დაკავშირებული. ვერც რუსეთმა, ვერც სხვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების უმეტესობამ მიწაზე კერძო საკუთრების უფლება ვერ დააკანონა. პოლიტიკურ და იდეოლოგიურ დაპირისპირებათა გამო. საქართველოს პარლამენტის მიერ მიწის კანონის მიღება საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებმა აღიქვეს, როგორც საქართველოს ხელისუფლების კიდევ ერთი სერიოზული განაცხადი იმის თაობაზე, რომ ქვეყანა თანმიმდევრულად ატარებს რეფორმების კურსს და გააჩნია საკმარისი პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ დასძლიოს ამ გზაზე არსებულ ყველა წინააღმდეგობას. ამგვარი პრინციპული მიდგომის საპასუხოდ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, მსოფლიო ბანკმა, ევროკავშირმა, ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიისა და სხვა მაღალგანვითარებული ქვეყნების მთავრობებმა კიდევ უფრო გაზარდეს და ინტენსიური გახადეს საქართველოსთან თავიანთი დახმარებისა და თანამშრომლობის პროგრამები. პროცესები აჩქარდა. ეკონომიკა ამოძრავდა. თბილისის ქუჩებში იმატა ავტომობილების რიცხვა. ამას ბენზინზე საკმაოდ დაბალი ფასებიც უწყობდა ხელს. ქალაქის ცენტრში შენობების პირველი სართულები მუდმივ ცვლილებებს განიცდიდა. ყოველდღიურად ჩდებოდა ახალი აბრები, ახლებური სახელებით. ცოტა ხანში ზოგიერთი აბრა იცვლებოდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ბიზნესი ვერ შედგა და ახლა უკვე ახალი მეპატრონეც თის ბეწს. სურათი, რომელიც თანდათან იქმნებოდა, ჩემთვის ძალიან ნაცნობი იყო. თუმცა ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ამ დინამიურ პროცესს ჩემ საკუთარ ქალაქში ვნახავდი. საბაზრო ეკონომიკის ქვეყნებში ყოველდღიურად ასასობით მცირე ბიზნესი კოტრდება და ამდენივე ჩდება. მატერიალურ ბისწრაფებათა მომძლავრების ფონზე განსაკუთრებით სასიკეთოდ უნდა ჩაითვალოს ის, რომ სულიერებას მოწყურებული ადამიანები უბრუნდებოდნენ წინაპართა ჭეშმარიტ სმენას, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში იგებოდა ეკლესიები. მეორე მხრივ, თვალს ვერც იმაზე დავხუჭავდი, რომ ახალი აბრების ლამაზი საქონლით გამოსებული მაღაზიებისა და თანამედროვე ინტერიერით დამშვენებული რესტორნებისა და ბარების ფონზე კუჩებში იმატა იმ მოხუცი ადამიანებისა და ბავშვების რიცხვა, რომლებიც მათხოვრობით ირჩენდნენ თავს. როცა კი ვცდილობ ამ სამწუხარო გარემოებას გამოუძებნო რაღაც ობიექტური, რაციონალური ახსნა გამარტება, ჩემი ლოგიკის სავალგზაზე უმალ ვაწყდები მორალური იმპერატივის კედელს, რომელიც მიკრძალავს მიზეზების ძიებას. სიღატაკეს უბრალოდ უნდა ეშველოს. ალბათ ამიტომაც ცხადდება სიღატაკის დაძლევა შემდგომი წლების ნომერ პირველ ამოცანად. მაგრამ მოდით კვლავ დაუბრუნდეთ 1996-97 წლებს. აი ამ წლებში საქართველო ისეთი ტემპით ვითარდებოდა, რომ ქვეყანა მიიქცია საერთაშორისო ექსპერტების ყურადღებას. მთლიანი შიდა პროდუქტის 11%-იანი ზრდა, ინფლაციის დონის მუდმივი კლება, ლარის კურსის სიმტკიცე. ყველაფერი ეს იმდენად შთამბეჭდავი აღმოჩნდა, რომ აი ჩემს მიერ ხსენებულმა ჟურნალმა ეკონომისტმა, აი სწორედ ამ ნომერში იყო ეს, საქართველო ეკონომიკური ვებხვების სიაშიც კი მოიხსენია. ხო, შეიძლება ზოგიერთისთვის ეს დაუჯერებელი იყოს, მაგრამ ეს მართლაც ასე იყო. თუმცა ქვეყნის ხელმძღვანელობა მაინც და მაინც იგი არ ცდილობდა, რომ თქვა საზოგადოებისათვის ეუწყებინა ამგვარი ესეთი მაღალი შეფასებების შესახებ და მე მახსოვს, როდესაც მე პრეზიდენტ შევარდანაძეს ვაჩვენია ეს ტაბულა გამოქვეყნებული ეკონომიში. მან ასე მითხრა, კი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? ადამიანებმა ხო თავად თავიანთი ჯიბით უნდა შეირცნონ აი ეს კეთილდღეობის ზრდა. Ну ეს მართლაც ასეა, მაგრამ მეორე მხრივ, რასაკვირველია, მაკროეკონომიკური პროგრესი ქმნის სწორედ იმ საფუძველს, რომელზეც რამდენიმე წელიწადში უკვე აღმოცენდება კეთილდღეობა.
აი ამ წლების განმავლობაში საქართველოს მიაღწია დიდ ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს საგარეო პოლიტიკაშიც. მაგრამ პირადად მე მიმაჩნია, რომ ეს შეიძლება სწორი არც არის, როდესაც ჩვენ ასეთ სადემარკაციო ზოლს გავაულებთ ხოლმე საგარეო და საშინაო პოლიტიკას შორის. ეს განსაკუთრებით ეხება ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის საქართველო. ესე იგი ქვეყნებს, რომლებიც დღეს იმკვიდრებენ თავიანთ ადგილს სოფლიოში და რომელთა განვითარების ტენდენციებს ისე გამადიდებელი შუშით აკვირდებიან. მაგალითისათვის ევროსაბჭოსთან ურთიერთობას იკმარებთ. რომელ სფეროს განეკუთვნება იგი? საგარეოს თუ საშინაოს? განაშესაძლებელი იქნებოდა ორგანიზაციაში გაწევრიანება ეს უკანასკნელი რომ არ დარწმუნებულიყო საქართველოსში განხორციელებული დემოკრატიული რეფორმების წარმატებულობაში. აქ მინდა განსაკუთრებით აღნიშნო საქართველოს იმპარლამენტარების როლი, რომლებიც თავიანთი რწმენითა და დემოკრატიული ღირებულებებისადმი ერთგულებით, ისე როგორც ზოგადი განათლებითა და კომპეტენტურობით ყოველთვის დიშტავით ძალებას ტოვებდნენ ამ და სხვა დასავლური ორგანიზაციების წარმომადგენლებს. და მაინც თუ ფოკუსს გადავიტანთ პოლიტიკის საგარეო ასპექტზე, აქ მართლაც უამრავის ასეკეთ თუ რამ მოხდა. საქართველომ შედლო ყველა მისთვის მნიშვნელოვან ქვეყანასთან ურთიერთობათა ფართო სამართლებრივი ბაზის შექმნა. სწორედ ამ ბაზის წყალობით საქართველოს სრულფასოვნად თანამშრომლობს თავის უშუალო მეზობლებთან, ევროპისა და ამერიკის სახელმწიფოებთან, აგრეთვე ჩინეთთან და იაპონიასთან. საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური და სამუშაო ვიზიტები საზღვარგარეთის ქვეყნებში ყოველთვის წარმატებული იყო. უკლებლივ მიზნად ისახავდა საქართველოს დამოუკიდებლობისა და უსაფრთხოების განმტკიცებას, ერის თვითყოფადობის შენარჩუნებას და მისი კეთილდღეობის ზრდას. თუმცა მე ერთსაც დავამატებდი. ედუარდ შევარდნაძის გამოჩენას უცხო ქვეყნების დედაქალაქებში ყოველთვის თან ახლავს ჩვენი ქვეყნის იმიჯის წამოწევა და მის მიმართ ინტერესის აღზრა და გაღვივება. შევარდნაძის გამოსვლები სხვადასხვა პოლიტიკურ ცენტრებში ყოველთვის აზროვნების მასშტაბურობითა და ორიგინალურობით გამოირჩევა. მას რჩევას ხოვენ უძლიერესი სახელმწიფოების ლიდერები. მას ტაში თესავმებიან უბრალო ადამიანები. მანჰეტენზეც კი, სადაც დღისით აუარებელი ადამიანი ისეთი, ვიტყოდი, გაუცხოებული გამომეტყველებით სწრაფად საქმიანად მიაბიჯებს თავიანთი ოფისებისაკენ, მანქანაში მჯდომ შევარდნაძეს მაინც შეამჩნევენ ხოლმე. გაჩერდებიან, გაუღიმებენ და ამერიკული აქცენტით წარმოთქვამენ მის გვარს. მის მანქანაში მჯდარი მე არაერთხელ ყოფილიყო ამგვარი სცენის მომსწრე. რაშია საქართველოს პრეზიდენტის ეს მომაჯადოებელი შარმი? ვფიქრობ უპირველესად იმაში, რომ მას წლების მანძილზე თან სდევს ეს ზნეობრიობის, ეთიკურობის აურა. საქართველოს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ამოცანა ევროპულ, ევროატლანტიკურ და მსოფლიო მრავალმხრივ სტრუქტურებში ინტეგრაცია. და ამ მიმართულებით დღეისათვის საქართველომ მეტი შეძლო, ვიდრე რომელიმე ჩვენგანს შეეძლო წარმოედგინა სულ რამდენიმე წლის წინაც კი. მაგრამ სწორედ იმ წლებში, რომლებზეც ჩვენ ვსაუბრობდით, იქმნებოდა ამ წარმატების საფუძვლები. მომავლის სტრატეგიის თვალსაზრისით საქართველოსათვის ყველაზე დიდ მიზანს ევროკავშირში გაწევრიანება წარმოადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ამ მიზნის განხორციელება ახლო მომავალში სათუოა, ამ მიმართულებით გეგმაზომიერი მუშაობა დიდი ხანია მიმდინარეობს და უკვე გადადგმულია მნიშვნელოვანი ნაბიჯები. განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოსა და ევროკავშირის შორის ხელმოწერილი პარტნიორობისა და თანამშრომლობის ხელშეკრულება, რომელიც დღეისათვის ევროკავშირის ყველა ქვეყნის პარლამენტის მიერ არის რატიფიცირებული. ამ ხელშეკრულებას ხელი 1996 წლის აპრილში ლუქსემბურგში მოეწერა. ამ შეხვედრაში სამხრეთ კავკასიის სამივე სახელმწიფოს პრეზიდენტი მონაწილეობდა. იცით, ხშირად გაიგონებთ ესეთ შეკითხვას კი, მაგრამ რას გვაძლევს გაწევრიანება აი ყველა ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში? მე ასე ჩამოვაყალიბებდი ჩემს პასუხს. ხო, თუ კი ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის მთავარი საზრუნავი არის უზრუნველყოფა უსაფრთხოებისა, უზრუნველყოფა კეთილდღეობისა, აგრეთვე პიროვნული თავისუფლებისა და ასე ვიტყოდი, ესე იგი ქვეყნის თვითყოფადობისა, განსაკუთრებით აი ესეთ სიტუაციაში, როდესაც გლობალიზაციის პროცესი ხდება, მაშინ დასაკვირველია სახელმწიფოები უნდა ცდილობდნენ რომ გახდნენ ამ ორგანიზაციების წევრები. ну უპირველეს ყოვლისა ეს ეხება პატარა სახელმწიფოებს და ისეთი გეოპოლიტიკური პარამეტრების სახელმწიფოებს როგორიც არის საქართველო. და აი რატო? დღევანდელი მსოფლიო მართალი გასილებით უფრო მოწესრიგებულია ვიდრე თქვა პლანეტა იყო შუა საუკუნეების მანძილზე. ან თუნდაც ჩვენი საუკუნის პირველ ნახევარში, როდესაც არსებობდნენ იმპერიები და როდესაც თქვა აგრესია ერთი სახელმწიფოს მეორის წინააღმდეგ, არათუ დაუსჯელი ძალიან ხშირად გაუკიცხავის კი რჩებოდა. მაგრამ შევხედოთ მაინც ფაქტებს თვალებში და პირდაპირ, ხო?
მიუხედავად იმისა, რომ დღეს არსებობს გაერო, გაცილებით რომ მოწესრიგებულია მსოფლიო, მაინც აი ეს დე-ფაქტო ჯუნგლის კანონი მთლიანად შეჩერებული ხომ არ არის და ამიტომ საშიშროება მაინც არსებობს. ისე რომ როდესაც ორგანიზაციაში ერთიანდებიან ქვეყნები და მათ შორის არის ეს თქვათ უფრო პატარა სახელმწიფოები და უფრო დიდი სახელმწიფოები და სხვათა შორის ის სახელმწიფოები, რომლებიც შესაძლებელია სწორედ წარმოადგენდნენ რაღაც საშიშროებას, რა ისინი მეტნაკლებად მაინც მოილაპარაკებენ ხოლმე რაღაც თამაშის წესებს და მეტნაკლებად ყველა ეს სახელმწიფო აი ამ თამაშის წესებს იცავს. ისე რომ ეს უკვე გაცილებით ესე იგი უფრო ისეთ სიტუაციას ქმნის, ნაკლებად სახიფათო სიტუაციას ქმნის ამ ქვეყნებისათვის. აი თქვა თავიღოთ ევუთო თუნდა, სადაც 54 ქვეყანაა გაერთიანებული, როგორც ამერიკის კონტინენტის, ასევე ევრაზიის კონტინენტის და სტამბოლის შეხვედრაზე მათ მიიღეს უშიშროების კარტია, რომელშიც აი ესეთი თამაშის წესები არის ძალიან კაფიოდ ჩამოყალიბებული. ევროკავშირი, რომლისგანაც ჩვენ მივისწრაფით, ყველაზე მჭიდროდ ინტეგრირებული რეგიონალური ორგანიზაცია და თავის რიგებში აერთიანებს ეკონომიკურად მაღალ განვითარებულ ქვეყნებს. მასში გაწევრიანება ფაქტობრივად ავტომატურად გულისხმობს კეთილდღეობის სწრაფ ზრდას. მაგალითისათვის ირლანდია და პორტუგალიაც კმარა. სულ ცოტა ხნის წინ ევროპის ეს უღარიბესი ქვეყნები დღეს ძნელად საცნობი გახდა. ირლანდიის სახელის გვერდით ამ ბოლო ხანებში თქვენ წარმოიდგინეთ ზოგჯერ სიტყვა სასწაულის კი ფიგურირებს. რაც შეეხება ევროპის საბჭოს, რომელშიც საქართველო ერთი წლის წინ გაწევრიანდა, სხვა ყველაფერთან ერთად ეს ორგანიზაცია მკაცრად მოითხოვს თავისი წევრებისაგან დემოკრატიული პრინციპებისა და ადამიანის უფლებების დაცვას. ამიტომაც მისი წევრობა დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს მთავრობებს ამ მიმართულებით. ეს კი ბუნებრივია ხელს აძლევს წევრი ქვეყნების რიგით მოქალაქეებს, რომელთა პიროვნულ თავისუფლებას ამის გამო ნაკლებად ემუქრება ხელისუფლების წნეხი. ნურსის და გვევიწყება, რომ ევროპული განმანათლებლობის კორიფეები, როცა დემოკრატიული სახელმწიფოს თეორიას ქმნიდან, პირველ რიგში სწორედ ამ მიზანს ისახავდნენ: დაეცვათ მოქალაქე მისივე სახელმწიფოს ძალბომბრეობისაგან. ყოველივე ეს სიკეთე, რომელიც თანახლავს ამ სტრუქტურების წევრობას, ადვილად მისაღწევი არ არის. კრიტერიუმები, რომლებითაც ხელმძღვანელობენ ეს ორგანიზაციები, ძალიან მკაცრია. ამ მაღალ სტანდარტებთან მიახლოება უდიდეს ძალისხმევას მოითხოვდა და დღესაც მოითხოვს. ის რაც საქართველომ დღემდე ამ მიმართულებით შეძლო, მართლაც სახებურია, მაგრამ წინ კიდევ დიდი გზაა გასავლელი. საქართველოს დემოკრატიული ტრანსფორმაციის წარმატებულობაზე ისიც მიანიშნებდა, რომ სულ უფრო ხშირად დასავლეთის ქვეყნებში მომქმედი სამეცნიერო ცენტრები, რომლებიც მოწოდებულნი არიან არამარტო თეორიულად იკვლიონ დემოკრატიის სხვადასხვა ასპექტები, არამედ შეაფასონ დემოკრატიის შენებარე ქვეყნებში ამ პროცესის მსვლელობა, იღებდნენ გადაწყვეტილებას ედუარდ შევარდნაძისათვის თავიანთი პრესტიჟული პრემიების მინიჭებაზე. საქართველოს პრეზიდენტს მისი ხანგრძლივი მოღვაწეობის მანძილზე არაერთი ჯილდო მიუღია. იგი მრავალი სახელოვანი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორიცაა. მაგრამ ბოლო წლების პრემიებს ერთი ახალი განზომილება შეემატა. ახლა მას უკვე აჯილდოებდნენ არა მარტო ძველი დამსახურების, ვთქვათ, ბერლინის კედლის დანგრევისა და ცივი ომის გამოქვეყნების გამო, არამედ იმისათვის, რომ უძლელეს პირობებში, რეგიონში, სადაც ლიბერალური ტრადიცია პრაქტიკულად არ არსებობდა, მან, როგორც უკვე ითქვა, ქაოსიდან შექმნა ჭეშმარიტი და დემოკრატიული სახელმწიფო. იერუსალიმში ისრაელის დემოკრატიული ინსტიტუტის პრემია მას მეგობარმა და ყოფილმა კოლეგამ ჯორჯ შულცმა გადასცა. ვაშინგტონში შევარდნაძე ნიქსონის ინსტიტუტმა დააჯილდოვა. 1987 წლის შემოდგომაზე მას ათენში გადაეცა დიდად პრესტიჟული ონასისის პრემია. ყოველივე ზემოთქმული მაინც ვერ შეგვიქმნიდა მომავლის ოპტიმისტური ხედვის საფუძველს, თუ კი საქართველო და კავკასიის რეგიონი ვერ გამონახავდა თავის ადგილს საერთაშორისო შრომის განაწილების სისტემაში. ანუ თუ ვერ გახდებოდა იგი საჭირო, ან მეცაც ვიტყოდი, ესე იგი სრულიად აუცილებელი რგოლი უკვე გლობალიზებულ მსოფლიო ეკონომიკაში. აი ამ მიზნის მისაღწევად სხვადასხვა რეგიონები, სხვადასხვა ქვეყნები სარგებლობენ ხოლმე მათ ხელთ არსებული რესურსებით. ხო, ზოგს ვთქვათ, აქვს ძალიან დიდი ბუნებრივი სიმდიდრეები. მეორე ქვეყანას შეიძლება ჰქონდეს ციტისი ტრადიციული შრომის მაღალი კულტურა, მესამე შეიძლება ჰქონდეს დიდი სამეცნიერო ტექნიკური პოტენციალი. ხო, რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, აგრეთვე ჩვენს რეგიონს, ჩვენ რასაკვირველია სხვადასხვა რესურსები გვაქვს. მაგრამ ამ ეტაპზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რესურსი არის სწორედ საქართველოს და კავკასიის გეოგრაფიული მდებარეობა.
Odazgat, საქართველო წარმატებით სარგებლობდა ამ რესურსის რეალიზაციით. Იყო რა დიდი აბრეშუმის მნიშვნელოვანი მონაკვეთი. Შემდგომ პოლიტიკურმა კატაკლიზმებმა და ახალი იმპერიების წარმოშობამ აბრეშუმის გზით მოძრაობა შეუძლებელი გახადეს. Თუმცა საქართველოს არც შემდგომში დაუკარგავს ინტერესი თავისი ტრანზიტული შესაძლებლობების მიმართ. Რაც 3-4 საუკუნის წინ სულხან საბა ორბელიანი რომის პაპთან კლიმენტი XIII-დან არც თუ წარმატებული მოლაპარაკების შემდეგ თხოვდა საფრანგეთის მეფეს ლუი XIV-ს დახმარებოდა საქართველოს. ცე თანამედროვეერით რომ თქვათ სიტუაციის სტაბილიზირებაში, რათა აზიიდან მომავალ ვაჭრებს სწორედ საქართველოს ტერიტორიაზე გამოევლოთ და არ ეზიათ სხვა გზები. 1993 წლის ივნისში ედუარ ჩევარდნაძე პარიზიდან არც თუ მოშორებით ქალაქ ბრიუსელში პრაქტიკულად იმავე თემაზე ესაუბრებოდა ევროკომისიის მესმეურებს. თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით საქართველოს სახელმწიფოს მეთაურის მიერ აღწერილი სატრანზიტო დერეფნის ხედვა რასაკვირველია გაცილებით უფრო ისეთი მასშტაბური იყო. დიპლომატებისა და ბიუროკრატების თვალები საერთოდ პოკერის მოთამაშის მსგავსად ემოციებს იშვიათად ავლენენ. და მაინც ევროკრატების გამოხედვაში შეიმჩნეოდა ერთგვარი სკეფსისი. შევარდნაძეს ევრაზიული დერეფნის იდეა კარგად ჰქონდა გააზრებული და არავითარი ეჭვი მის პერსპექტიულობაში მას არ ეპარებოდა. დრო მიდიოდა და დიდი აბრეშუმის გზის აღდგენის კონცეფცია თანდათან ფეხს იკიდებდა. კასპიის რეგიონის ნახშირწყალბადების სიუხვეზე მსოფლიოში კვლავ ლაპარაკდნენ, დღესასწაულში დგებოდა მათი მსოფლიო ბაზრებზე და კერძოდ დასავლეთში ტრანსპორტირების საკითხი. ამასთან დაკავშირებით კავკასიის რეგიონისადმი ინტერესი დღენია და გიზდებოდა. ამას დიდად უწყობდა ხელს საქართველოსი დემოკრატიული რეფორმების წარმატებული მიმდინარეობა. ჩვენს ქვეყანას უკვე ესეთი პოზიტიური ტრანსფორმაციის მაგალითად ასახელებდა. აი პრეზიდენტი კლინტონი 1998 წლის 26 მაისს წერს საქართველოს პრეზიდენტს: საქართველოს ძალის ხმევა სისხლსავსე სამოქალაქო საზოგადოების შენებისა და ეკონომიკის რეფორმირების მიმართულებით სამაგალითოა მთელი თქვენი რეგიონისათვის. ამ დროს უკვე ხორციელდება ევროკავშირის ტრასეკასა და ინოგეიტის პროგრამები. ამერიკის კონგრესი განიხილავს სენატორ ბრაუნბეკის აბრეშუმის გზის სტრატეგიის კანონპროექტს. შეერთებულ შტატებში იქმნება სპეციალური პოსტი პრეზიდენტის მრჩევლისა, საწვავის დიპლომატიისა და მილსადენების საკითხებში. იაპონიის მთავრობა ამუშავებს თავის მიდგომას აბრეშუმის გზის მიმართ. მრავალვარიანტული მილსადენების სისტემა სულ უფრო განიხილება როგორც რეგიონალური თანამშრომლობისა და სტაბილურობის ინსტრუმენტი. ისინი ვინც შიგნიდან ვადევნებით თვალყურს საქართველოსათვის ამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იდეის დამკვიდრების ტექნოლოგიას, არ შეიძლებოდა არაფრთოვანებულიყავით იმ ოსტატობითა და იმ მიზანსწრაფულობით, რომელსაც ავლენდა პრეზიდენტი შევარდნაძე. მას არ გამოუტოვებია არც ერთი შესაძლებლობა, რათა მსოფლიოსათვის შეეხსენებინა აბრეშუმის გზის აღდგენის მნიშვნელობა. მახსოვს ერთხელ, როდესაც ჩვენმა სამსახურმა დაწერა ესეთი მისი ინსტრუქციის, წინასწარ ინსტრუქციის გარეშე სადღეგრძელოს პროექტი, რომელიც მას უნდა წარმოეთქვა, ესე იგი არც თუ ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი თავყრილობის წინაშე. როდესაც იგი გაეცნო ამ პროექტს, მან დამირეკა და მკითხა: კი, მაგრამ რატომ არ არის არაფერი შიგნით თქვამი აბრეშუმის გზის თაობაზე? მე დამაფიქრა ის მისმა სიტყვებმა და ესე გულშველოთ უთხარი: კი, მაგრამ თქვენ ხო რამდენიმე დღის წინ საკმაოდ ცვლად ილაპარაკეთ ამ თემაზე? მან მომიჭრა მოკლედ და მითხრა: მე ამაზე ყოველთვის უნდა ვლაპარაკობდი. შერჩენ გამოვიდა ედუარ ჩევარდნაძის წიგნი დიდი აბრეშუმის გზა, რომელშიც მოხილულია ამ გზის ისტორია და ძალიან კარგად არის დასაბუთებული ახალი აბრეშუმის გზის მნიშვნელობა დღევანდელ მსოფლიოსათვის. 1998 წლის სექტემბერში ბაქოში შეიკრიბა აბრეშუმის გზის ქვეყნების პირველი უმაღლესი დონის შეხვედრა, რომელმაც მიიღო შესაბამისი დეკლარაცია და დასაბამი მისცა ამ გრანდიოზულ პროექტში მონაწილეობით დაინტერესებული ქვეყნების ურთიერთობათა ინსტიტუციონალიზაციას. აი სულ ახლახან თბილისის კონფერენციაზე ტრასეკას 12-მა სახელმწიფომ პრაქტიკულად დააფუძნა აბრეშუმის გზის ქვეყნების ორგანიზაცია. აბრეშუმის გზას მოწინააღმდეგეც ბევრი გამოუჩნდა. კერძოდ რუსულ პრესაში წამდაუწუნ ჩდებოდა პუბლიკაციები, რომელთა ავტორები სრულიად აშკარად ცდილობდნენ შეეფლათ მის მიმართ უარყოფითი საზოგადოებრივი აზრი, როგორც შინ, ისე გარეთ. რას არ წაიკითხავდით ამ ოპუსებში? თითქოს კასპიის რეგიონში ნავთობი საერთოდ არ არის და მთელი ეს აჟიოტაჟი პოლიტიკური ბლეფია და მეტი არაფერი. თითქოს ეს გზა ეკონომიკურად წამგებიანია და დასავლეთი მას მხარს მხოლოდ იმიტომ უჭერს, რომ იგი მიმართულია რუსეთის ინტერესების წინააღმდეგ. ზოგი ავტორი
panicuri tonit მოუწოდებდა რუსეთის ხელმძღვანელობას სამხრეთი კავკასიის დესტაბილიზაციისაკენ. Რათა ამგვარი საშუალებით მაინც შეეჩერებინა რუსეთის ეგრეთწოდებული გამოდევნა კავკასიიდან. Ამავე აზრებს საფითარებდა ზოგიერთი რეაქციული რუსი პარლამენტარიც. Ამგვარი დამოკიდებულება აბრეშუმის გზის პროექტების მიმართ რასაკვირველია იმპერიული აზროვნების სიდარცით შეიძლება აიხსნას მხოლოდ. Საქმე ის არის, რომ საბჭოთა კავშირი ისტორიაში ყველაზე უფრო ცენტრალიზებული სახელმწიფო იყო. Აქ ყველაფერს უნდა ემოძრავა ცენტრისაკენ. იმისათვის, რომ თქვათ, შემდგომში გადაეკვეთა სახელმწიფო საზღვარი, თუ კი ასეთი სურვილი ექნებოდა თქვათ ქვეყნის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ან თუ კი იგი ჩათვლიდა ამას აუცილებლად. Მართალია, მას შემდეგ რაც საბჭოთა იმპერია დაინგრა, ესე იგი ბევრი ასეთი ნონსენსი უკვე ჩაბარდა ისტორიას. თქვა, ჩვენ აღარ გჭირდება იმისათვის, რომ ჩავიდეთ ტრაბზონში, აღარ გჭირდება მოსკოვში ჩასვლა. მაგრამ მათ, ვისაც აი აქვს სურვილი ამ სივრცის რეცენტრალიზაციისა, ესე იგი მათთვის ეს ცენტრისკენული მოძრაობა დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან აი ეს აძლევს სწორედ მათ საშუალებას, რათა განახორციელონ კონტროლი კომუნიკაციებს. სწორედ შეიძლება აი ამ მენტალიტეტით აიხსნება ის ბრალდება, რომელიც ჩვენ არაერთხელ გაგვიგია. ბრალდება ასეთი ხასიათისა. რატომ გინდათ, რომ გაატაროთ ნავთობი რუსეთის გვერდით ავლით? ესე იგი, პირადად მე არაერთხელ მიპასუხეა ხოლმე ასეთ ბრალდებაზე, მიტყობს, რომ ჩვენში არავის ეწყინება, თუკი თქვენ გაატარებთ ნავთობს, ან იქნება ეს რაიმე სხვა საქართველოს გვერდით ავლით. მართლაც ჩვენი ერთადერთი, ესე იგი, პოლიტიკა ჩვენს ჩრდილოელ მეზობელთან მიმართებაში, ესე იგი, იყო ყოველთვის ის, რომ ჩვენ გვსურდა ნამდვილი, თანასწორუფლებიანი, პარტნიორული ურთიერთობები დაგვემყარებინა მასთან.